საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის მხარდამჭერი რეზოლუცია, რა წერია სტრასბურგში მიღებულ დოკუმენტში, დეტალები ქრონიკაში. Როგორია მთავრობის კეთილსინდისიერების რეიტინგი Heritage-ის 2024 წლის ეკონომიკური თავისუფლების მიხედვით, პარლამენტის თავმჯდომარის შეფასება რამდენიმე წუთში. Ილონ მშვიდობისა, ეს არის ქრონიკა 11 საათზე, ახალ ამბებს ლევან კვატაშიძე გაგაცნობთ. Europarlamentul ახალი rezoluția რომელიც საერთო საგარეო უსაფრთხოების პოლიტიკისა და თავდაცვის შესახებ მომზადდა საქართველოში უსაფრთხოების უზრუნველყოფის აუცილებლობას უსვამს ხაზს და მოსკოვს ოკუპაციის დასრულებისკენ მოუწოდებს. Europarlamentul ასევე გადამწყვეტინა ბიჯების გადადგმისკენ მოუწოდებს ევროკავშირს და ამბობს რომ რუსეთის მავნე მცდელობები იძულებით შეცვალოს ევროპაში სუვერენული სახელმწიფოების საზღვრები სერიოზულ საფრთხეს უქმნის ევროკავშირის უსაფრთხოებას. Უფრო ვრცლად რა წერია rezoluțiași da rogura pasebs kartuli delegația Ketevan Kardava gagvatsnovs. Europarlamentul განაგრძობს საქართველოს მხარდაჭერას, საკანონმდებლო ორგანო გმობს რუსეთის ფედერაციის მიერ უკანონო ოკუპაციას და მოუწოდებს რუსეთს რომ დაუყოვნებლივ გაიყვანოს სამხედრო ნაწილები საქართველოს ტერიტორიიდან, შეასრულოს 2008 წლის შეთანხმება ცეცხლის შეწყვეტის შესახებ. Europarlamentისთვის მიუღებელია ანექსისკენ გადადგმული ნაბიჯები, რაც დესტაბილიზაციას ქმნის და დაძაბულობას ადგილზე, ასევე ადამიანების გატაცებას, საქართველოს მოქალაქეების წამებას. Აქცენტი იმ ახალ რეზოლუციაში, სადაც არის ჩანაწერი საქართველოზე, კეთდება ასევე ევროკავშირის მონიტორინგის მისიის სრულფასოვან მუშაობაზე და ჟენევის მოლაპარაკებებზე, სადაც როგორც ევროპარლამენტი აცხადებს, რუსეთმა კონსტრუქციული როლი უნდა შეასრულოს. Ასევე ჩანაწერში, რომელიც ეძღვნება საქართველოს და უსაფრთხოებას, არის მოწოდება ევროპული სტრუქტურებისა და წევრი სახელმწიფოების მიმართ, რომ დაამკვიდრონ ტერმინი ოკუპაცია. Europarlamentul ყოველთვის იყო ის ორგანო, რომელიც უფრო ხმამაღლა საუბრობდა ოკუპაციაზე წლების განმავლობაში, თუმცა სამწუხაროდ 2008 წლიდან მოყოლებული, მაშინვე როდესაც ეს კონფლიქტი იყო ცხელი, ევროკავშირის სხვა ინსტიტუტებში დამკვიდრდა არასწორი ტერმინები და კონფლიქტს არ ეწოდა კონფლიქტი და იყოს არ ეწოდა ოკუპაცია, არ დაერქვა ყველაფერ ამას თავისი სახელი. ამისთვის საქართველოს ძალიან ბევრი ხმება დაჭირდა. Იცით, რომ ჩვენ სასამართლოს გადაწყვეტილებებიც კი არსებობს საერთაშორისო სასამართლოები, რომლებიც არ ქმევენ ოკუპაციას იმ პროცესს, რაც არის საქართველოში რუსეთის მხრიდან და რუსეთს აკისრებენ ოკუპანტის, ასე ვთქვათ, პასუხისმგებლობას ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. Რა თქმა უნდა, ეს არის ის სამართლებრივი საფუძველი, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ წლების განმავლობაში შექმნა იმისათვის, რომ ევროკავშირის სხვა ინსტიტუტებმაც დაარქვან ამას თავისი სახელი. ევროპარლამენტიც ამ მიმართულებით ერთგვარ ამატებს ძალისხმევას და მოუწოდებს ევროკავშირის სხვა ინსტიტუტებს, რომ რუსეთის მხრიდან აგრესიულ პოლიტიკას, რასაც ადგილი აქვს საქართველოში, დაარქვას თავისი სახელი და გამოიყენოს ტერმინი ოკუპაცია. Maca Bocioreșulma შეაფასა ორდღიანი შეხვედრები ევროპის საკანონმდებლო ორგანოში. Ის შეხვდა თითქმის ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, მათ შორის იმ პოლიტიკოსებს, რომლებიც ამზადებდნენ ანგარიშებს საქართველოზე და რეზოლუციებს და კვლავაც აპირებენ ამ პარლამენტში მოხვედრის შემთხვევაში, რომ დაინტერესდნენ საქართველოში მიმდინარე პროცესებით და აქტიურად იყვნენ ჩართული იმ ანგარიშებში, რომელიც ევროპარლამენტმა მომავალში უნდა მოამზადოს. მაკა ბოჭორიშვილი აცხადებს, რომ ევროპარლამენტი მხარს უჭერს საქართველოს ევროინტეგრაციას, ზოგადად ევროკავშირის შემდგომ გაფართოებას და იმედი აქვს, რომ კოლეგები კონსტრუქციულ როლს შეასრულებენ ამ პროცესში, რასაც ჰქვია საქართველოს გაწევრიანება ევროკავშირში, და ასევე თავის სიტყვას უფრო ხმამაღლა იტყვიან მაშინ, როდესაც იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება მისაღები საქართველოსთან მოლაპარაკებების გახსნის თაობაზე.
საქართველო არის დღეს კანდიდატი ქვეყანა და რა თქმა უნდა, შემდგომი ეტაპები უკვე გარდაუვალია, რომ მოხდება საქართველო ევროკავშირის ურთიერთობებში. ზოგადად მიმდინარე წელი არის საარჩევნო წელი, როგორც საქართველოში, ასევე ევროკავშირშიც და რა თქმა უნდა, რთულია დღეს ამ სიტუაციაში რაიმე კონკრეტული, ვთქვათ, დაპირებების მიღება, როდესაც საუბარი შეეხება საქართველოსათვის მოლაპარაკებების გახსნას. ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ნებისმიერი მომენტისთვის ვიყოთ მზად, როდესაც იქნება სამისოც შესაბამისი სიტუაცია ევროკავშირში და მოხერხდება შესაბამისი პოლიტიკური გადაწყვეტილებების მიღება, რა თქმა უნდა, საქართველო არის და იქნება მზად მოლაპარაკებების დასაწყებად ევროკავშირთან. Შეხვედრები ევროპარლამენტში დასრულებულია, მაგრამ დელეგაცია აპირებს კოლეგებთან აქტიურად მუშაობას საქართველოს თემაზე და იმ ყველა დისკუსიაზე, რომელიც ევროკავშირის მომავალს, უსაფრთხოებას და გაფართოებას ეხება. ეს იყო ქეთევან ქარდავა. Შეიძლება თუ არა პრეზიდენტი მიხელ სააკაშვილს ეს კითხვა ისევ აქტუალური გახდა მას შემდეგ, რაც რეზოლუციების კენჭისყრის პროცესამდე ევროპარლამენტარ ანა ფოტეგას მოთხოვნით დოკუმენტში შესწორება შევიდა და გაჩნდა ჩანაწერი სააკაშვილის შეწყალების შესახებ. ამ რეზოლუციის ადრესატი საქართველოს პრეზიდენტია, რომლის პოზიცია ჯერ უცნობია. ფოტეგას აქტიურობა და მისი ინიციატივები მართველ პარტიას აფიქრებინებს, რომ შეტანილი შესწორება სააკაშვილისა და მისი გარემოცვის კამპანიის შედეგია. Უფრო მეტ დეტალს შესწორებული რეზოლუციის შესახებ სოფო ბერიძე გაგვაცნობს. Levan, ნაციონალური მოძრაობის დიდი მხარდამჭერის და მიხელ სააკაშვილის აქტიური ლობისტის ანა ფოტიგას მოთხოვნით რეზოლუციაში გაკეთებული ჩანაწერის შემდეგ ევროპარლამენტარმა სოციალურ ქსელშიც დააფიქსირა საკუთარი პოზიცია, რა დროსაც მიხელ სააკაშვილს პუტინის პატიმარი უწოდა. მისმა ამ პოსტმა კი დიდი აღფრთოვანება გამოიწვია ნაციონალურ მოძრაობასა და სააკაშვილის მხარდამჭერებში. ჩვენ ნახეთ, რომ ერთმანეთის მიყოლებით, როგორც ნაციონალური მოძრაობის წევრები, ასევე მიხელ სააკაშვილის მხარდამჭერები ანა ფოტიგას აღნიშნული მოთხოვნისა და ჩანაწერის გამო მადლობას უხდიან. Მიხელ სააკაშვილი პუტინის პირადი მტერი და პატიმარია. ჩვენ ვერ დავუშვებთ, რომ ის ციხეში დაიღუპოს. აფხაზეთი და სამხრეთ ოსეთი ოკუპირებულია რუსეთის მიერ და უნდა დაუბრუნდნენ საქართველოს. დღეს ევროპარლამენტმა მიიღო ჩემი ორი ცვლილება საქართველოს მხარდასაჭერად. Ანა ფოტიგას მოთხოვნით რეზოლუციაში გაკეთებული ჩანაწერი მართველი პარტიისთვის ლობისტური კამპანიის ნაწილია. ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ეს ჩანაწერი არ უნდა განვიხილოთ თავად ევროპარლამენტის რეზოლუციის კონტექსტში, რადგან როგორც გითხარით, ისინი საუბრობენ მიზანმიმართულ კამპანიაზე, რომელიც ჯერ კიდევ ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ცოტა ხნის წინ დაიწყეს საქართველოში, როდესაც ნახეთ მათი მხრიდან ერთმანეთის მიყოლებით გაკეთებული განცხადება და მოთხოვნა სააკაშვილის შეწყალების თაობაზე. Ამას მოჰყვა შემდგომ ასევე ლობისტური წერილები და სულ ბოლოს, როგორც ქართული ოცნება ამბობს და როგორც ვნახეთ, რეზოლუციაში გაკეთდა შესაბამისი ჩანაწერი მაშინ, როდესაც ეს რეზოლუცია დაკავშირებული გახდა ევროკავშირის საგარეო უსაფრთხოების პოლიტიკასთან. Ეს არის ზოგადად იმ ლობისტური კამპანიის ნაწილი, რაც მიმდინარეობს უკვე წლებია მიხელ სააკაშვილის გათავისუფლების თუ დახსნის მოთხოვნით და ამ მიზნით და ემსახურება ერთადერთ მიზანს, რომ დააზიანოს კიდევ ერთხელ საქართველოს ინტერესები და ამ შემთხვევაში მოახდინოს ეწოლა სალომე ზურაბიშვილზე, რომ მან გამოიყენოს რაღაც უფლება, რომელიც თქვათ შედეგად მოიტანს მიხელ სააკაშვილის გათავისუფლებას. Ინიციატივები საერთოდ აი ევროპარლამენტარების მხრიდან ნუ ანგაჟირებული პოლიტიკურად ანგაჟირებული ევროპარლამენტარების მხრიდან ანგაჟირებულზე მეტად მიკერძოებული საქართველოში კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მიმართ პროვოკაციულია პირდაპირ უნდა ვთქვა, იმიტომ რომ არ ვიცი თუ ვინმე აცნობიერებს იმ გარემოებას, რა რეპუტაცია აქვს სააკაშვილს საქართველოში და რა შეიძლება მოყვეს მათ შორის საქართველოში ევროპის მიმართ განწყობების თვალსაზრისით, აი ასეთი ტიპის ინიციატივებს და გადაწყვეტილებებს. ალბათ ცოტა მეტი პასუხისმგებლობით უნდა უდგებოდეს ასეთ ინიციატივებს, იმიტომ რომ ამას შეუძლია ძალიან სერიოზულად დააზიანოს მათ შორის პროევროპული განწყობები საქართველოში. ფაქტია, რომ ეს ადამიანი საქართველოს ტერიტორიულ მნიშვნელობაზე მაღლა სააკაშვილის საკითხს აყენებს.
Sacaris, Taușebeli, da, acest gonivrule, romis, Sakașul, Sojahizgan, da, în lobiste bizgan, pinas deba, da, es interesi ca acinia, s-a zăgat deba, mici romim nici aris, Europarlament, s-a arceu nebi, da, megamotko, imeți romai se tia damia nebi, mici supasuhizgan, blode, ki debi, am sacut armandat, da, am trobin, Sakartoros, da, Eurocalab și iris partnerul Urtier Tobeps, unde nu, parlamentii, adgris pe Garibovie. Mașii rădăsăți europarlamentari, europarlament im șgelob, da, eurocaușiri, sagareul saptoebis politica zeda rezoluția și macioris bunebreuia sau barico, sacartolos teritoriul im tliano bistaubaze, europarlamentarma Anna Potiga muaherha rom damat ebada, ceanet erigaek etebina, eurorezoluția și sadat sau barigahot, Mihail Saakashvilis, șețalebis mothona standaka ușrabit, martoli partia ambupsrom, es campanii scagrzele bagahot, romelis, cotah nisciin Sakartvelos și daitsqo ra drosats maqurebels kargad axsos rom plenarul sesiaze da aram kholod natsionaluri mozdraobis tsevrebi ertmanetis miqolebit aketebden ganzxadebebs da itkhovden prezidentisgan Saakashvilis shetsqalebas. Madlova Sopo Beridze iqo kronikis pirdapir eterši. Heritage 2024 წლის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგს და საქართველოს პოზიციას პარლამენტის თავმჯდომარე ეხმაურება. Მონაცემების მიხედვით ჩვენი ქვეყანა პირველად არის ევროპის საუკეთესო 20-ში. რეიტინგი რამდენიმე მაჩვენებლით დგინდება და საბოლოოდ მთავრობის კეთილს ინდიცირების ფაქტორი რიცხვებში განისაზღვრება. წელს საქართველო ამ მაჩვენებლით 38 ადგილზეა. Საქართველომ კიდევ უფრო განიმტკიცა ლიდერის პოზიცია ევროპაში. Fond Heritage-ის 2024 წლის ეკონომიკური თავისუფლების რეიტინგში საქართველომ კვლავ გაიუმჯობესა შედეგები და მთავრობის კეთილს ინდიცირების მაჩვენებლით 38 ადგილი დაიკავა. Ამ რეიტინგით საქართველო პირველად ევროპის საუკეთესო 20-შია და უსწრებს ევროკავშირის წევრ 11, ნატოს წევრ 13 და ევროკავშირის კანდიდატ ყველა ქვეყანას. შედარებისთვის 2012 წელს საქართველო 69 ადგილზე იყო და ეგრეთ წოდებული რეპრესიული მართლობის ზონას მიეკუთვნებოდა. Აღნიშნული რეიტინგი ითვალისწინებს ისეთ ფაქტორებს, როგორებიცაა ქრთამის, გამოძალვის, ნეპოტიზმის მფარველობის და გაფლანგვის სიმცირე. Თბილისში განზრახ მკვლელობის ფაქტზე დაკავებულია ერთი ადამიანი, შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით, ბრალდებულმა თბილისში ურთიერთშელაპარაკების ნიადაგზე ცივი არაღით ახალგაზრდა ქალს სასიკვდილო ჭრილობა მიაყენა და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. Მამაკაცი სამართალდამცველებმა დანაშაულის ჩადენიდან მალევე ზუგდიდის მუნიციპალიტეტში დააკავეს. დანაშაული 16-დან 20 წლამდე ან უადო პატიმრობას ითვალისწინებს. Საქართველოს საზღვარზე 525.000 ლარის ღირებულების ოქროს კანონდარღვევით გადმოტანის ფაქტზე დაკავებულია ერთი ადამიანი. ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის ინფორმაციით, ბრალდებულმა მის კუთვნილ ავტობუსში მოწყობილი სპეციალური სამალავით სარფის გავლით საქართველოში შემოიტანა არადეკლარირებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ძვირფასი ლითონის საიუველირო ნაკეთობები. დანაშაული 5-დან 7 წლამდე პატიმრობით ისჯება. Გამოვლენილია საქართველოს საბაჟო საზღვარზე განსაკუთრებით დიდი ოდენობით საქონლის საბაჟო წესების დარღვევით გადმოტანის ფაქტი, რაზეც დაკავებულია ერთი პირი. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა მის კუთვნილ ავტობუსში მოწყობილი სპეციალური სამალავით საბაჟო გამშვები პუნქტის სარფის გავლით საქართველოში შემოიტანა არადეკლარირებული განსაკუთრებით დიდი ოდენობით ძვირფასი ლითონის საიუველირო ნაკეთობები. Გამოძიების ამ ეტაპზე ავტობუსში აღმოჩენილია და ამოღებულია 5 კილოგრამზე მეტი ოქროს ნაკეთობები, სავარაუდო ღირებულებით 525.000 ლარი. Tel Aviv aeroportul ახალი terminalis proiecte compania Khmaladze arhitectorebi imushaoben compania tenderis esi cheircha aeroportebis gaertianebam gamarjobul kompaniastan shesabamisi khelshekurleba ukve gaaforma proiectis mikhedvit akhali saterminale infrastrukturis garda ganakhldeba asapren dasapreni zoli romelits 2 kilometramde dagrzeldeba amastan moeqoba tanamedrove sanavigatsio sistemebi da ashendeba akhali koshkura. Ჩვენი გეგმა არის, რომ Tel Aviv-ის ახალი შიდა აეროპორტი დავაკავშიროთ ჩვენი ქვეყნის ყველა საერთაშორისო და შიდა აეროპორტს იმისთვის, რომ სტიმული მივცეთ ტურისტული აკადემიის ზრდას, მობილობის ზრდას. Ჩვენ გვაქვს ძალიან ამბიციური გეგმა, რომ კახეთს შევმატოთ მაღალი გამტარუნარიანობის მქონე ახალი შიდა აეროპორტი. Ახალი პროექტით ტერმინალს ექნება 200.000 მგზავრზე მეტი გამტარუნარიანობა. Ჩვენ ასევე ავაშენებთ ახალ ასაფრენ და ასაფრენ ბილიკს. Tel Aviv-ის აეროპორტის პროექტირების კონკურსში მონაწილეობა მიიღო 13-მა არქიტექტურულმა კომპანიამ,
გამარჯვებულად გამოცხადდა ŠPS ხმალაძე არქიტექტორები, ბატონი გიორგი ხმალაძე გახლავთ არქიტექტორი. Ძალიან საინტერესო პროექტი გამოვიდა, რომლის მშენებლობასაც უახლოეს მომავალში დავიწყებთ. ვიზუალურად გახსნილი შენობა შევთავაზეთ. Vinaidan adgilidan gamomdinare garshemo khedvis arealebi gashlili aris da es siurtse tlianat qvela kakhetchi chapsulelistvis ert-erti qvelaze mtavari ghirs shesanishnaoba aris es khedi alaznis uelis amitom chveni gadaqveti da shemotavazebit am interiorshi shemugoks faktivorot vizualorot es tliani garevo. Am tot ce a jaris, mtaurubis, cum mai trebuie, dar m-aș fi de abele teșic tavasut. Mogu să-l mai vid, trebuie să-l saxi te vii gaua, că tot jandat sus de social programe, vzem în aida na erti, mișnalova, nisiahle, igegmeba, pirulic și agnuș na rungu, iahlode, va dedis dreda, a sebe, calta sa erta și o trestan da ca și rebit, gaizar da, er cea din materiul dahmareba, o mișe de gadaupoli. O jachevistuis, da, și se va mișca de cels, matgaice, o atchutie, ta slariani, tahmareba, se va minda agnuș norom, augustos, o mișe de gat, ta upul, mirebis, o jachevsat, și se va mișca, ca e zardat, ercerea din materialului, tahmareba, dar atkondom, am auzit ca valzele, tam martule bit, mat, harda ceras, a se va mogeh se ne batrom cels, ca e zarda, ușilobis programis, bugeti, da, se va sa haruluarom, ucuiam programis, Parglepsi, te cusmeti ahașobili, tai bada, da, severat, cum am dat, m-am oasis, ca zeldeba, am imartulebit, arerti, suleba, a seve u coșe uzliat, sama si ata sam besare idingo kulis pone ireps, rogorc zogat sa ganum na tlebu da se bulebepsi, da sa kmebul, a seve sa džaru da kerdo skolepsi, da skolom de da se bulebepsi, da sa kmebul ireps, i sa gerblu nam programis parglepsi. Radcum am dat is programe biromelit gand horcel da, gand asu ista social mi martule bit knis sa cum au targmut semulobas, magram minda tamama da agnuș nu dau, tvarom, cuen am mut semulobas iar gau cerde bit gau gzelept. Ideo prometi siahlis șemotanas da, se bugeti is corectire visas, geg maltrom, gaizardos, rogorts impirtat re romle bit sarge bloben, ajaris. Gandat suis, ce se va mis programe bit, asa ideo prometat gazelier de socialuri dațua, dar ce heba da finanse bisrdas, națul a trameti slisa, o zdahut slam de șeșeme pirtatuis, upaso kahteba, practicul a srulat, sa medicinul om sahureva, romelic matesa cireva, da se ve gaur magdeba, gaizer deba, zaladobis scherpli pirebis, mati ojehebis, harda cera, a se ve ahașobirit upebis, ojehebis, da finanseba, zizerdeba, șeșeba misat. Da, pentru școală este ძალიან მნიშვნელოვანი, რომ თითოეულ ჩვენს მაცხოვრებელს კონდეს შესაძლებლობა ჯანმრთელობის პრობლემის შემთხვევაში პრაქტიკულად უფასოდ მიიღოს სამედიცინო მომსახურება რეგიონში და ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, მომავალშიც აქტიურად გავაგრძელებთ მუშაობას. Ასევე აქტიურად ვიწყებთ სოფლის მხარდაჭერის პროგრამის განხორციელებას. Ამ მიმართულებით 4 მილიონზე მეტი დაიხარჯება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან და განხორციელება ძალიან მნიშვნელოვანი, შეიძლება ითქვას კრიტიკულად მნიშვნელოვანი პროექტები თითოეულ სოფელში 317 სოფელს მოიცავს აღნიშნული პროგრამა. განხორციელდება როგორც სასმელი წყლის, ასევე სარწყავი სისტემების, ასევე საირიგაციო, სამელიორაციო და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, სოფლისში და გზების მოწესრიგება, გარეგანათების მოწესრიგებას, ასევე ახალი სკვერები დაემატება სოფლებს და ასევე დაგეგმილია ახალი წისქვილების მშენებლობა. ამ მიმართულებით 5 მუნიციპალიტეტში, აჭარაში დაიხარჯება 4 მილიონ ლარზე მეტი. Ასევე უკვე ვიგეგმებით ადრე. Უსმენით აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს თორნიკე რიჟვაძეს. Უცხოელი მოთხილამურები საქართველოს ზამთრის კურორტების შესახებ ფილმს ამზადებენ. Მათ გუდაურში, ბახმაროსა და სვანეთში მოგზაურეს და მიღებული შთაბეჭდილებების შესახებ სოციალურ ქსელებში პოსტები, ეგრეთ წოდებული რილსები და სტორები მოამზადეს. მოთხილამურები კანადიდან, საფრანგეთიდან, შვედეთიდან და ავსტრიიდან ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის მასპინძლობით ჩამოვიდნენ. ტურიზმის მიზანია ევროპისა და ჩრდილოეთ ამერიკის ქვეყნებში საქართველოს ცნობადობის გაზრდა და ტურისტული ნაკადების მოსიტვა.
Ochiarele biuart ram. Săcartolos turismi se aromul ma administrația moguitzuia. Săcartoloși uricu iritvart. Țin schiada schiada regiunii magzaurat. Zalian argamut de lebasu gătita vetznabit săcartolos. Săcartoloși pirul adorda mirebul maștabet de lebeb ma cavel guar maladins gădajar ba sautari bune ba culturam tebidek erze bigaut. Zalian momtans cartolis tumar maspinzlo ba săcartoloși zalian tbili xalchia. Zbolo informația e cu Android Twist, cronica ursa, ce da brundeba, 3 scoală, si ahlesc gigaiți, ani timeni nu știți.